დარღვევების მდგომარეობა შემდეგში, რომ სოფელ მეტეხში არის დევნილების ჩასახლება ლიახვის ხეობიდან, ამჟამად სახელ ლიახვის გამგებელი ოთარცოტ მიაშვილი თავის გამგებების მთავარ სპეციალისტებთან და თანამშრომლებთან ერთად, ანუ ახორციელებს ესე ვთქვათ მასობრივ ზეწოლას დევნილებთან მიმართებაში. ვერც ერთი ადამიანი ვერ გამოდის ფაქტიურად და დასახლებიდან, რომ ამ ადამიანების ასე ვთქვათ კორიდორი არ გამოიაროს, ხდება ამომრჩეველი ზეწოლა. ადგილობრივი ხელისუფლება, ხო, ეს არის სახელისუფლებო, ანუ ხელისუფლება კვლავ ახორციელებს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, ზეწოლას და შანტაჟს დევნილებთან მიმართებაში, ეს ამწუთას რაც დილის 8 საათზე ხდება. ამის დამადასტურებელი ვიდეო კადრებიც არსებობს, რომ მობილიზებულია მთელი ლიახვის გამგეობა თავისი გამგებლით ოთარ სოტნიაშვილი, ოღონდ ამ ყველაფერს ხელმძღვანელობს ოთარ სოტნიაშვილი. ეწოლა რა ფორმი ხდება, ეუბნებიან რომ კი, რა თქმა უნდა, კი, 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 სასურველგან და სახელისუფლებო მხარდაჭერას თხოვს, ასე ვთქვათ, აიძულებს ამომრჩევას. დაფიქსირდა უკვე, ხო, ეს დარღვევა? კი, რა თქმა უნდა, გადაღებული არის კადრები დილიდან. არა, თქვენ თუ დაწერეთ, თქვენ თუ დაიწერა უკვე ამაზე. ამაზე ყველაფერზე შესაბამისი რეაგირებები იქნება, რა თქმა უნდა.